მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო. შუა დღე მშვიდობისა, შუა დღე მოგვიყიდა. კი. გუშინ ისე დავიღალე. საღამოს ვიდეოშიც მეტყობოდა უკვე ვიდეო რო დავდე რომ ძალიან მიყავი დაგმილი და დილით ვერავდექი ადრე 11-ის ნახევარი იყო გონი როავდექი. სანამ მოუწესრიგდი, სანამ დავიბანე, სანამ თმები გავიშერიდა. მომივიდა უკვე საჭმელი არ მიჭამია, 3-ის ნახევარია და საჭმელი არ მაქვს ნაჭამი ჯერ. აქ ჩემ სამზარეულოში რაღაც რაღაცეები ხდება. ატამი რომ მოიტანა გია, ხო გახსოვთ? ის ატამი უკვე ფუჭდებოდა, დავჭერი და უნდა გავაკეთო ჯემი. დავჭერი, გავრეცხე, ეს ყველაფერი გუშინ გავაკეთე თანკიდე პლუს. დაღლილი ხომ მოვედი, მაგრამ მაინც უკვე ფუჭდებოდა და ვეღარ გასწრებდა და დავჭერი, წყალში ჩაპარე და დღეს დავადგი. და თანლობიოც მიდგია ახლა, ხალი მინდა გავაკეთო ლობიო, მინდა გავაკეთო ნიგვზით, ანუ ლობიოს მხარი, რა ვიცი. რა ვიცი როგორ აქვია, ლობიო ნიგვზით, მწვანე ლობიო. ეხლა ცოტა აწმევი მაგ გავრეცხოთ. ცოტა აქეთკენ. ახალი ტონალური მისვია. ჩემო თბილებო და ძალიან მომეწონა. აი ეს არის ჩემი ფერი. რას მქონდა? ის იყო მუქი. ეს ნამდვილად ჩემი ფერია. ეხლა ხელზე კი ცოტა ზაგარი მაქვს, ზღაზე ცხოვიყავი სამი დღე მიღებული, მაგრამ ის ძალიან მამუქებდა სახეზე, არა ვარ მე სახეზე ეგეთი მუქი. ასე ხა გავეცხოთ. გავეცხოთ და ყავა დავლიო. და მე ამ რაღაცებსაც გავაკეთე. თან ვიფუსფუსოთ ხედა თქვენ ერთად სამზარეულოში, თან ვიჯუქჯუყოთ. აბარას იტყვით. იმა დილით აქ ჩვენთან კარგად მაგრა იწვიმა. ეს შაქარი ჩავყარო კონტეინერში. როგორ მიყვარხართ? თქვენ ხო არით, როგორ მიყვარხართ? მინდოდა დილით გადამეღო მი ვიდეო, ვიცი რომ მელოდებით ხოლმე, მაგრამ რა ვიცი, ვერავდექი რა, ადრე ვერ შეძელი. გუშინ რო დავიღალე 11 საათზე ხოლმე უკვე დილით რო ვდგები, ადრე ვდგები და მოწესრიგდები ხოლმე მანამდე უკვე და მე ვიდეოს ვიწყებ, მაგრამ ეხლა 11-ის ნახევარი იყო რო გამეგუძლა. შიგნითაც ხო იყო 2 კილო შაქარი ჩავიდა. ესე იგი 2 კილოზე მეტიც კი ჩადის, იმიტომ რომ ცოტა იყო კიდევაც. ასე. ლობიო გავარჩიე, წვანე ლობიო დავამტვრიე და დავადგი მოსახარშად. მათე, თენი გაწავიდა? კი. კარი ლობიო. აი ატამიც.
და ამიც აქ ამაკ და ხარშა. ატანი ჩაყარე. კი, კი, დე, ჩემ უნდა გავაკეთო. კაპოტი მინდოდა, მაგრამ რაღაც არ არის რა ისეთი ატამიო, კაპოტი გავაკეთო. კაპოტს უნდა მაგარი ატამი, ცოტა სიმაგრე უნდა ქონდეს. სადარი. სადარი, სადარი, აქ ამაკ ხომ ამის დასადები, რაზეც ამას ვდებთ აქეთ თუ არ შევინახინეთ. გუში რო იყიდა თოფის ტყუები, დადის ახლა და აბრახუნებს ამ თოფის ტყუებს. მისალმება არ უნდა? რა? უნდა მიესალმო? ოდიში. დაბოდიში, მოდი მოის. არა. მეტო არა. ნიკა, გავხვანე პურზე. წავიდა. და დავაბარე თან ნუნა მიყიდე მეთქი და გავიშალე, მარა აი ჩემი გული. ამის პირველი აი გოჯო რო გავიკეთო ხოლმე ერთ ცალი იყიდე მარტო. შაქარი ჩავაყაროთ. ეს ჭიქები ისე მომწონს, ისეთი სასიამო, ნუ აქედან დალევა ყავისა და ესეთი ჭიქები არის ფერებში, ნაბორი, მთლიანად მინდა ვიყიდო. სხვადასხვა ფერებია. ძალიან მაგრა ცხელა ჩემთან, იმიტომ რომ რუანთია, ორი კახორა ანთია. და ცხელა. სანამ ეს ადუღდება, ერთი ატამი გავწუხნათ მე და თქვენ ერთად. კი, შენაგინდა დედი? მე შეჭამ. შეჭამე უკვე? კანიანი შეჭამე მათე? კი. მოგწონს კანიანი ატამი დედი? არა, კანიას მივიღე ბჭო. დავიწყებ ატამს როლო, ხა? ეს როლო ატამს. დედია. ნიკო ძიმა გადავატაროთ. ნიკო ძიმა გავატაროთ. ნიკო ძიმა გავატაროთ, როლოპიო, კი. ვაი, მე სარა მომივიდე. არა. არა, ჩაწეულია. მე ძალიან დაბალზე ცხლზე ვადუღებ ხოლმე ყავას. დაბალზე უფრო გემრიელი დუღდება. როგორ მიყვარხართ, ჩემო თფილებო? როგორ მიყვარხართ? მე თქვენ გარეში არაფერი არა ვარ. იცოდეთ ეს. იმიტომ რომ
აი დავუშვათ, რამდენადაც კარგი ნახატი ამნა დახატოს მხატვარმა. თუ არავინ არ შეაფასებს, ის ნახატი არაფერს არ ანიშნავს. ხუასია და ნებისმიერი საქმე. რაც არ უნდა გააკეთო. თუ არავინ დაგიფასებს და არ შეგიფასებს, რა მნიშვნელობა აქვს? და როგორ მიყვარხართ და როგორ მიხარიხართ, რომ თქვენ მიხვდებით კარგად მე, რომ ნამდვილად გულწრფელად ვცდილობ, რომ თქვენამდე მოვიტანო სიხარული, სიყვარული და მართლა გულწრფელად ვცდილობ ამასა. თქვენ ამას რომ მიფასებთ, მე უზრუნო ბედნიერი ვარ. ასია ნამდვილად. მე თქვენ გარეშე არაფერი არა ვარ. და საერთოდ, ჩვენ ერთმანეთი ძალიან გვჭირდება. ადამიანებს ას ძალიან. სუნი აქვს მათ, რაღაცა სუნი აქვს. სუნი არა. ამლის სუნი აქვს, სუნი მათ შენებს ყიებს. და მე ამ ყველაფერს ძალიან ვაფასებ. შემოძვიფასებო, შემოთბილებო, ძალიან ვაფასებ, ძალიან მიხარიხართ, ძალიან მიყვარხართ. თქვენ მე ძალიან რთული პერიოდი გადამატანით. ურთულეს ჩემ ცხოვრებაში. და ამას რა დამავიწყდებს? კი, ნამდვილად ას. ჩემი ყავა ადუღდა, ნიკა არა ჩანს შეჯერობით. არა და მინდოდა რა ავასთან. უნდა მინდოდა და. მოგვისწრებს ალბათ. როიწვიმებს ხოლმე, უფრო შეიხუთება რა. კი არა გვინდა წვიმის შემდეგ პირით. ეხლა მზემ დააჭირა უფრო უარესად. ალბათ ეს იმის ნიშანია, რომ შესაძლოა კიდე იწვიმოს. აა, ნიკა მოვიდა მე მგონი, ხმა გავიქე. ჩემი ნიკუშაც მოვიდა. ბატონო? პირველი ლუკმა არის დღეს 3 საათი. მომიტანა. ლუნა მომიტანა ჩემმა ბიჭმა. მაგრამ დამგნარია, ვაიმე გაშდაუკმა ალბათ შეცხელა რომ. მე მგონი ამ ვიდეოს ძალკე დავდებ, იმიტომ რომ ძალიან მელოდებით ვიცი. ვერ ძალიან მინდოდა ზვიფასებო, რომ დილით დაგხვედრო და 12 საათისთვის ამ პირველისთვის, მაგრამ ვერ არა. ვერ მოვახერხე. ეხლა ამას დავდებ და მე ალბათ მეორე ვიდეოსაც გადავიღებ, რომ ეს გავაკეთოთ. ლობიო. მოხალხესაც ხომ უნდა დრო? ძალიან მიხარია, რომ მოგწონთ ჩემი ოჯახი. უღრმესი მადლობა ამდენი თბილი კომენტარებისთვის. დიდი მადლობა ძვიფასებო. რომ მოგწონთ ჩემი შვილები, მათე. ძალიან ბევრი მიწერთ ხოლმე კომენტარებს მათეზე.
დიდი მადლობა ამისთვის. კი, ოჯახი ნამდვილად ბედნიერება. ყველასთვის. განსაკუთრებით ბავშვებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა. და ძლიერი ოჯახები ქმნიან ზუსტად ძლიერ სახელმწიფოებს, ხოასია და უნდა ვეცადოთ ყველამ, რომ ჩვენ ოჯახებში მოვაწყოთ ჯერ სიმშვიდე, ხოასია, აქედან დავიწყოთ. და მერე რა თქმა უნდა, სახელმწიფოც ძლიერია, როცა ოჯახი ძლიერია. ოჯახია ზუსტად ის საუკეთესო ადგილი, სადაც შეიძლება ბავშვი გაიზარდოს, აღიზარდოს და იყოს ბედნიერი ლაღი. ოჯახს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა. თუ მაგალითად ოჯახში კონფლიქტებია, თუ მაგალითად ოჯახში ძალადობა, თუ მაგალითად ოჯახში არეულობა, თუ მშობლები ერთმანეთს ვერ უგებენ, ეს ყველაფერი შვილებზე გადადის, ასია, ნამდვილად ასია. ბავშვი უნდა გრძნობდეს, რომ ოჯახში არის დაცული. კი, ნამდვილად ასია, მარტო ბავშვია ყველა. დაღლილი დღის მერე, რომ ოჯახი ერთად შეიკრიბება, ეს არის უდიდესი განტვირთვა, რომ გაუზიარებენ ერთმანეთს მთელ დღის განმავლობაში და მერე უკვე ახალი ძალებით ხვდები მეორე დღეს, ნამდვილად ასია. და ჩვენ ოჯახებში, ძვირფასებო, შევქმნათ სიმყუდროვე, სილამაზე, სიმშვიდე. ამას არაფერი არ აჯობია. და მერე სახელმწიფოც ძლიერი იქნება. ასია. ნამდვილად ასია. როგორი არეულობაც არ უნდა იყოს გარეთ, ბავშვი ოჯახში თუ არის კარგად და თუ აქვს იმედი მშობლებისა, ის იმას საერთოდ არ აინტერესებს გარეთ რა ხდება. მომიტეხე პატარა, ამასაც უყი დანიდა. ვაიმე ჩემი ბიჭები, ღმერთო, სულ ხო ვერჯერ მითქვია, ისე გავზარდე, ერთხელ არ მომირტყია. გენაცვალოს დედა. ჭამ. ჩემი ცხოვრება არის. შვილს რო ხეს ჩაკიდებ და ქალაქში მიდიხარ, ჩვენი ბავშვობა ხო გახსოვთ? ყველას ხო გახსოვს ჩვენი ბავშვობა? შობერს რო ხელი უკიდია შენს, სიო, გგონია რომ ვერაფერი ვერ მოგეკარება, ვერაფერი ვერ შეგეხება. ასია ნამდვილად. და შვილები ამას ნამდვილად უნდა გრძნობდნენ მშობლებისგან, ამ დაცულობას. და რა თქმა უნდა, ძალიან ცოდონი არიან ის ბავშვები, ვინც არ არის ოჯახში დაცული. ასია ნამდვილად. რამდენი განქორწინება ხდება, ეს ბავშვებზე ძალიან ცუდად აისახება მერე. რამდენი უკანონო ბავშვია, ძალიან ბევრი არასრულწლოვანი ფეხმძიმდება. ეს უფრო საზღვარგარეთ. ძალიან ბევრი პროცენტულად მაქვს აკითხული, რომ არასრულწლოვნები ძალიან ბევრი ფეხმძიმდებიან, მერე არასასურველი შვილები ჩნდება, მერე მშობლები რომ ჯერ თვითონაც პატარებიანიან და მშობლები რომ ვერ არჩენენ ამ თავიანთ ეს გოგოები, განსაკუთრებით რომ ვერ არჩენენ ამ თავიანთ შვილებს, მერე ეს ბავშვები ხვდებიან ქუჩაში და ძალიან სამწუხაროა ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა. სამწუხაროა.
და ამ ყველაფრის საშველი რა არის, ისევ და ისევ ბიბლიამდე მივდივართ, ღვთის სიტყვამდე. რა თქმა უნდა, შეიძლება ბიბლიას სწავლობდე, მოგწონდეს და მაინც მოხდეს ახლა ესეთი რაღაცები, კი, რომ შეიძლება ცოლხმარი მაინც გაშორდეს გაუგებრობის გამო, რომ ვერ უგებენ ერთმანეთს, კი, მაინც იყოს არასასურველი ბავშვები, მაინც იყოს ეს გაჭირვება, რომ ვერ არჩენენ უკვე შვილებს და ბავშვები მერე გარეთ ხვდებიან, მაგრამ ძირითადად მაინც, როცა ბიბლიას კითხულობ, როცა მის კანონებს იცავ, ძირითადად ბიბლიას ოჯახებში შეაქ სიმტკიც, ბიბლიურ სწავლებებს. ნამდვილად გვასწავლის ღვთის სიტყვა. ნამდვილად გვასწავლის რა არის ოჯახური ბედნიერების საიდუმლო. კი. ასე შემოტყვილებო, ძალიან მინდა, რომ ყველა ბავშვი იყოს ბედნიერი, იყოს დაცული ოჯახში. ძალიან მინდა რა. დედა. ყველა ოჯახი იყოს ბედნიერი. და. იმიტომ რომ ქალიც, კაციც, ბავშვიც ყველა მაშინ ხარობს, თუ ოჯახში არის ჰარმონია. სიმშვიდე, სიყვარული და სიკეთე. ამიტომ თითოეული ჩვენგანი ვეცადოთ რო ოჯახებში შევიტანოთ სიმშვიდე, სიყვარული, სიხარული და ბედნიერება. და კიდევ ამბობ, როცა ოჯახი არის ძლიერი, ბედნიერი და შვილები იზრდებიან ჯანსაღ, ბრაზდები უკვე. უკვე გაგიბრაზდები ახლა. გაგიბრაზდე გინდა? აღარ გაიცოლო. მართლადე. მოდი. მოდი ჩემი ცხოვრება, რაც ელქი მყავს, აიმე. რაც ელქია, ღმერთო, აი არ ესმის. ხო, ხო ვეუბნები არ გაისროლო, ვარიკი. არ შეიძლება, დედი, არა. თან ისეთი ცუდი სუნია, გამწამალს რო ისვრის, ისე ცუდა თავხდე. ერე ყოყვაცხი, ერთად ცხოვს და უხეანს და მართლა გერძური. და მაგას ვამბობდი, ვიფასებო, როცა ოჯახი არის ძლიერი, როცა ოჯახი არის ბედნიერი, როცა ოჯახი არის მშვიდი, როცა ოჯახში ბავშვები იზრდებიან ჯანსაღად, სახელმწიფოც არის ძლიერი. კი, ნამდვილად, ამითი ჩვენ ვიგრძნობთ, რომ ავაშენოთ ჩვენი სახელმწიფო ძლიერი. ნამდვილად ასეა. ძალიან მიყვარხართ, ბედნიერი ვარ, რომ მყავხართ, ბედნიერი ვარ, რომ აფასებთ იმას, რასაც ვაკეთებ. კი, ნამდვილად ვცდილობ, რომ შემოვიტანო თქვენთან სიხარული. კოცნით, გეფერებით და დღეს ვფიქრობ, რომ მეორე ვიდეოც იქნება. დროებით გემშვიდობებით.